Garemos dazuis msoplio dghets als 5 ivnis mtel msoplioshi da matchori sakartveloshits mashtabura svadasva sakhis ghonisiebebit aghinishneba. Tribulshi garemos dazuis msoplio dghis aghnishna khalakis tsentrshi bunebaze da garemos dazuit temebze khatvit daiqo. Mashi monatsileoba tribulis samkhatro skolis mosstavleebma miighes. Mat am dghes akvarelit shesrulebuli araerti namushevari miuzghnes. Ღონისძიების ორგანიზატორები ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი და იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი იყვნენ. სამხატვრო სკოლიდან გამოვედით და ჩვენებურად გვინდა ეს დღე აღნიშნოთ და ბავშვები იღებენ მონაწილეობას დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ინიციატორები არიან დღევანდელი დღის ტყიბულის განვითარების ფონდი და იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირი სპექტრი, რომლებმაც ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია და დაგვაფინანსა უაშებით, საღებავებით, ფურცლებით. მე ვხატავ თეატრს. რატო გადაწყვიტე თეატრის სახატვა? იმიტომ რომ ლამაზია და მინდა რომ დავხატო. მე ვხატავ სასტუმროს თავისი პეიზაჟით. გადაწყვიტე, იმიტომ რომ ვხატავ, რომ არის გარემოს დაცვის დღე და ამასთან დაკავშირებით. და დავხატოთ პლენერი, რაც მოგვესურვება ჩვენს გარშემო რაც არის. მე ამოვირჩიე ჩემს მოპირდაპირე მხარე და ეხა ვაპირებ დავხატო. 5 ივნისი გარემოს დაცვის დღეთ 1972 წლის 15 დეკემბერს გაეროს გენერალურმა ანსამბლიამ გამოაცხადა. გარემოს დაცვის მსოფლიო დღის აღნიშვნა გარემოს შენარჩუნებისა და გაუმჯობესებისათვის ბრძოლაში საზოგადოების აქტიურ ჩაბმას ისახავს მიზნად.